ეს ვიდეო ინსტრუქცია არის მათთვის, ვინც არ იცის Word-ის საჭირო ფუნქციების გამოყენება. თუ გსურთ ტექსტში რომელიმე მონაკვეთის ჩასწორება, თაგვის მარცხენა ღილაკის დაწყაპუნებით ჩასვით კურსორი სასურველ ადგილას. დააჭირეთ თაგვის მარცხენა ღილაკს და თითის აუშვებლად მონიშნეთ სასურველი მონაკვეთი, რომლის ჩასწორებაც გსურთ. მონიშნული ტექსტის წასაშლელად დააჭირეთ კლავიატურაზე Backspace-ის ღილაკს. აკრიფეთ კლავიატურაზე სასურველი ტექსტი ჩასასწორებლად. სასურველი სიტყვის ან წინადადების წასაშლელად დააჭირეთ თაგვის მარცხენა ღილაკს და თითის აუშვებლად მონიშნეთ სასურველი მონაკვეთი. ტექსტის წასაშლელად დააჭირეთ კლავიატურაზე Backspace-ის ან Delete-ის ღილაკს. თუ გსურთ წინამოქმედების უკან დაბრუნება, კლავიატურაზე დააჭირეთ Ctrl და Z-ის ღილაკებს ერთდროულად. თუ გსურთ მონიშნული ტექსტის კოპირება, დააკლიკეთ თაგვის მარჯვენა ღილაკს. გამოტანილ კონტექსტურ მენიუში დააკლიკეთ ღილაკს Copy. დაკოპირებული ტექსტის სასურველ ადგილზე ჩასასმელად ჩააკლიკეთ სასურველ მონაკვეთზე. დააკლიკეთ თაგვის მარჯვენა ღილაკს და გამოტანილ კონტექსტურ მენიუში დააჭირეთ ღილაკს ჩასმა. თუ გსურთ ტექსტის პრინტერზე დაბეჭდვა, Word-ის მენიუს ტაბში ამოირჩიეთ ღილაკი ფაილი, ან კლავიატურაზე დააჭირეთ Ctrl და P ღილაკებს ერთდროულად. მარცხენა მენიუში დააკლიკეთ ღილაკს Print. ამოირჩიეთ რაოდენობა თუ რამდენი ეგზემპლიარის ბეჭდვა გსურთ. პრინტერების სიიდან ამოირჩიეთ სასურველი პრინტერი. დეფაულტად მონიშნული იქნება ყველა გვერდის ბეჭდვა. თუ გსურთ რომელიმე კონკრეტული ერთი ან რამოდენიმე გვერდის ბეჭდვა, ველში ჩაწერეთ გვერდების ნომრები და გამოყავით მძიმით. მენიუდან ამოირჩიეთ თაბახის სასურველი ზომა. დოკუმენტის დასაბეჭდად დააკლიკეთ ღილაკს Print.